Петербургის საიმპერატორო უნივერსიტეტის აღმოსავლეთის ენების ფაკულტეტის სალამს უძღვნის თავის ყოფილ მოწაფეს. დაუერთეთ თავის ხმას იმ დღესასწაულს, რომელსაც ქართველი ხალხი უმართავს ზეგარდმო ნიჭის ხებულ პოეტ ლირიკოს. Diaspuris magarrebis mushebisat. Kostan Vajab Shavelasaga. Oy Tayago. Haja. Vaja. Vaja. Metamatida Gevchera. Sens tvazdet. Kremlis denama, netavi, hevri gazardot shenistanebi denama. Madmobeli var ulita, shotayis, sulis ulchenama, sam shotlos, sam sapulis tvis, changi, ikurtkhos denama. Ինարիան ես մոխուցել, ակակիս դիտակամսիշտել, իսրա արիշուվա։ Ակվանի, դիտում կոս։ Davani Glechova, Salam Pizuni, Dido Gosano. Esakvan Denierichis Gana Gatli, Zirpaso, Shvilo Aga, Amashigatova, Glechis Kalma, Tari, Zmut, Tres. И халхиши тели сакартвело гицхадец тарис матлобас да ахтацеба. Мадлобели вар, чемо дида гамзвело, мадлобели, чеми анатрели бавшоби могонеби сапти. Чеми тав гадасавали могонеби сатви. Ай, эхла талзин мидгар, чеми сопели свитори. Гижмаживи чихура, ромли натира маглобдет, гад чеми шобли ури сахли. Ай, ам сакши даубаде булвар ме, ата срваз ормос элши, Хра Ивнис Гантия Дисак. Бабши Диана, пиздапин Ангелос Диагелос. Дай бада твора Ицини. Квела Пирис, ески су Ицини. Того, Хомара. А, Бажия, бада, но Бажия. А? Дития. Омрео. Ха-ха-ха-ха-ха-ха-ха-ха. Дития. ერთი თვის შემდეგ, როდესაც мама ჩემი ნადირობიდან დაბრუნებულა, დედა ჩემი მოულოდნელი გადაწყვეტილებით შეხედრია. ბატონი კახხასია დედა. დღეს მოახდეთ ქალბატონ. შენ ვიცი და რეგო. კარგი, ბატონო. კარგი. ეგადერიდე. თან ეგავა ხარება. ვაშკაცო ვაჯერ შორსანი. თუ კარგად გავზარდეთ, ვაშკაცით გამოვა და ადამიანი. გამოაგიდე. ხომ დაგიგონია.
დედანახე, ამანახე შვილი ისე გამონახე. მე მაინც გადავხვიდე როსტომ ბატონო, ჩვენი აკაკის გავაზიზო. სასახლეში გავახ? არა ბატონო, ჩვენ უკვე დიდად შევარჩიეთ სავანეში. ეს სულშენი მოწყობილი საქმე იქნება, ჩიტოლია და ეხლა ეს სიმართლე მითხარი, თორემ ხომ იცი? არა, მე მინდა ჩემი აკაკი გლეხის სახლში გაიზარდო. რომ მისცა ფინდელ მარგაუ, მისცერ ძირხმა, გული, მამის გული იარა, ხალხის გული კეთილი გული. ვენი ნება, გავაძი. დიდაობა დახმარწილი სოფელში გაბარება ისტორიული ჩვეულება იყო ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ამ გონივრული ჩვეულების მიზეზი იყო ჩემი სოფელში გაბარება. სოფელი, რომელშიც მე გაუდიდები ვარ, შორსარ არის ჩვენი სახლიდან. როგორც საწოლთალოს, ისე ჰაერის სიკეთითაც, ის საუცხოო რამ არის და ამიტომაც დაურქმევიათ სავანე. ესე იგი, მოსასვენებელი ადგილი. ბატონი მოგზანება და შეხ, ედი გეტყვია ჩემო ბაბუნა. დღეიდან ორი ბავშვი დედა იქნება. მე მინდა შენიყო ჩემი ბავშვი დიდა. მე ყველაზე ღარიბი გახლავა, ქალბატონ. დიდი. ხედავ. ასე აჯობებს ჩვენი ბავშვებისათვის ჩემო. მანო, ქალბატონ. მანო. დაბრძანდით, ქალბატონ. რა ქვიან შენს ბავშვს? ამბაკო, ქალბატონ. ჩემსას აკაკი. აკაკი. ბედნიერი წელიწადი დამეთქა. გაიხედე, აკვანი მოაქვს, აკვანი. ნაძიბროს მოაქვს, ვიციან. ალბათ ნაძიბრონდაც. ვიცხარ გოგონა, დაქვიან. ნაძიბროს, ობოლი გახლავ ქალბატონო. დედა არ გახსო? დედა არ მახსოვს. ნანა მახსოვს. აი, თითქოს ეხლაც მიზნის. ნანა. ჩემო ქალბატონ, თქვენს თვალებს ცრემლი არ აშველია. მოისწრე დედის თვალებს, ხოლო ჩვილზე მწუხარების ცრემლის თვალს. ეცადე ჩემო მანო. სიცოცხლეს არ დავზოგავ ქალბატონ, თვალის შინივით მოუვლი. ჩემო აკაკი არაფერს არ მოვაქნე. არა მანო, მე მინდა ჩემო აკაკი ბავშვობიდანვე იგრძნოს რა არის გაჭირვება. იცოდე შრომა, რომ მისგან ნამდვილი ადამიანი დადგეს. იქ სასახლეში ამას ვერ ნახავ.
აკვან. შენ ახლა ორი შვილის დედა ხარ. ბევრი საქმე გექნება. დარჩი. სოფელი ჩემს საკვრად. აქ ავიდგი ფეხი. აქ ამოვიდგი ენა. აქედან მეიწება ჩემი მახსოვრობა. ჰაინა დედიკო თავი, ჰაინა მამიკო თავი, დედიკო ამბაკო დამჭივა. მამიკო აკაკი თავი გადიჭე ხამკივა. კარგია თუ კივა. სერეთ ეს არის კარგი რომ ორთავეს ხივას. ამიერიდან სხვის ძარწმას მოინდომებ, გესოდინებად როგორ ეცინება სხვასაც. აი, უებარი დამალი. ასე გეჭირო შვილო და ქორწილამდის მოგირჩევ. მა მე წინა ქორწილამდე მომირჩე. მე აღარ წკივა, მე უკვე მირჩება. აბა რომელს აღარ წკივათ? მოი ჩემთან. მე ჰე. ნიცა თოხი დახკარი შვილო. ფერმის მაგივრად ოფლი დაღვარო ჯობია. ასე. აა. დიდვარ სათოხაში. გადადი. იმი სათოხნა და უცხოთებს მაგავსახოთ მუშური. ორირა, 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 ნაგინა. ეგე მაში და გვავის მეზობლები მათ უბედური. ორირა, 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 ნაგინა. Thank you.
Zasad mi chcę, widzisz mi lepszy. Am cała moc iść się mogę być, ha? Daj, go, go. Ukuraj ma. Agrar. Zawidę. Macale widzę. Się upatrono, raz i na zewi. Tu mogę domo... Gam szurni. Ya come tu isko guarabati. Atskai fikra. Chen main tsinkha. Sheni didishvi. Mister Cheu. Isvi sai ke tatsin na khot. Davide. Ai gonera spa bagratma. Tiki ariqo tu tu arawatiro. Как и мальчик, Пичепо, как и мальчик. И мушаве, патаравачка, и мушаве. И вам сюда, салами кантатем. Фрэнд, как и мальчик. Чеми газдили сопли собол сара атирец. Исквилзе, раунда Батонишвил, бабуна. Маг бауш Батонишвилу бас му авицхев да, шенц мис мовале о бас му и вицхев. И Батона, мара? Ну, тву аше излева, Батонишвили цахварели мозверит, кадарчена, дегарица да. Эхла, маг, рассала барагва сега. Батонишвили цхасит, ისე იძლება გადაურჩინა. ათასჯერ მეტი მირჩევნია, მივარცხო ბატონ. ოღონ ეს მოძველი გადამირჩინა, მოუ. მეტი რო არა ფერი გაგაჩნია, პაპუნა. აჰა, მიარფი ბატონ. და თხოვე ჩემი შვილების სახელი. ნუ დაკავს მოძველს, ნუ ატკენს გულს ბატონიშვილს. ასე ჩემო ბაბუნა, ბატონიშვილისთვის შეიძლება გავატყორამე, მარა დაიყვანე. კი ბატონ. შენ სამოდი და ამისთან ასათხოვარი თვითონვე გაუბედე ბატონს. ლიახლები, აუცილებლად. შია! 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 მოიტახელი? ამანთვა? შიაო. ამანთვა, რომ არა გვაქვსო? ამანთვა, ღმერთი მოგცემსო? ამანთვა? რომ არ მოგცესო? ამან თქვა, მოვიპაროთო. იმიტომ არის ასეთი პატარა, რომ იპარა? არა. მე კი ამ სიგზე იყო. მარა უთხრე. რავაცი, მოვიპარაო. სწავლეს ხელი. აქ, აი. მასიეთ. მასხოდეს, გადაანდე. მერე, ბევრი ისროა, მარა. ამაზე მეტი, ვეღარ გაიზარდა. Деда, батон не бить шрома, Бен. Батон не шрома, вис долго не ошвил. А баби начал сачмел. Швен, кляхеби, шромов, да? Ходил тельзак, вазлет рамец батон. Амаз дегара квия. Мама, раз азлев батон с дегара? Нун китхал, швило, раз гадвачния. Майнц раз. Ай, моураумаз, рез батон тан. Швен, симтрит назарди мозверицки тайгуан. Unda takvam. Ravit. Nival, gres baton tam. Kho, ikreb gadavarchino takva tveni saqvareli mozve. Chen saqviqone mama? Chen saqviqone, ar davaqlevinet. Kho amako. Kho, ar davaqlevinet.
მინდა გინახო სასახლეში. თორემ ბატონი გამირიცხდება. იმარა, მე რომ მინდა იმან ხომ არის? აბაშვილებო, თქვენაც განალოდეთ და მე მალე მოვა. ოდვერი ხო ამ მოყვანე ბატონ? კი, აგე, ეგერ ახლა შეგაიგე. ასე ცუდია შვილო მამაშენი? მამა კი არა, შენ ხარ ცუდი, ყველას ახ ცენ, ოდვერი წარბაცი. ვინა? შენ, შენ! ბაურო, რაც ნიშნავს? თქვენი რისხვა ნუ მექნება დღესვე ჩაუყვან მოზვერს სავანეში. ახლა მომსარდია ხედა. ოღონდ თუ გამირიცხდები თქვენი უხლების ჭირიმეს. იცოდეს ყველა, რომ მე შენი სამუდამოდ კმაყოფილი ვარ ჩემო ბაბუნა. დამშვიდებული ხარ. დავწას. აკაკი ჩემთან დარჩება და თუ გინდა, შენი ბიჭი ჩემთან ის. არა, ეს ახში მინდა. მოიხედე ჩემს კი. აგა ფარგი და ჩემ. არა, გამიჩვი. უი, უი. მოიცა შვილო. აგაკი, აგაკი. мама. გაუ. ფონხენა, იფურჩელი. დაგაჭირებს შილო. თქვენ
დედა. ჩემი აკაკის კეთილი გული მახარებს შვილო. თუ რამე დარჩა ჩემში კარგი და კეთილი, მხოლოდ იმიტომ, რომ მე სოფელში ვიყავი გაძიძებული და გლეხის ბავშვებში ვიზრდებოდი. არის მაღალი გეგონება ქაშიაო? ის აფსაშია, არც მიწაზე. კლდეზეა ციხე აშენება. რა ქვია? მოდინახე. მოდინახე. მერე როგორ მიხვდა ნახავ თუ არც ქაში, არც მიწაზე? ო, რამდენჯერ ასვარ იქ და შაიროვაში დამღამედი. შაიროვა? შაიროვა მეცი. ასწავლე ნიშანა გამოცანა, რომ ამირანი ვერ გამოიცნო. ო, ასწავლე. კარგი. დაგაბარე. რუბლებში ამაღლებულა როგორც ოცნება კაცისა. შორიდან ასე გგონი არც მიწისა, არც ცისა. მოდი, ნახე და იცანი, არც შენინანი, არც ცისა. მოდი, ნახე და იცანი, არც შენინანი, არც ცისა. აკაკი, ვინდა გაბარა არ უთხრა, გესმის? ამირანი უეჭველად გამოიცნი. რაკნა. Round the up.